დღეს დღევანდელ დღემდე დღემდე მანე ვიმეს აღვიგე დღეს სამსაზე ვიდანე წიგნებში ხო ამას ცოტა წინაში ყობა უნდა დაფორმება და ფლანანდია ეს უმეტეს Ramazan, Ravisal. აი მე გადაკამითი მნიშვნელობით ერთ ჟენერობას ხოლმე კიდე რაღაცა შევაწუხე და მოკლედ ვერ მოხდა ეს. ერთად დაიჯერებია. უბრალოდ ფარმა, ხო? ხო, არა, მეცეზე მარტო და ძალიან კიდე. არა, ძალიან ძლიერ გაშულა მართლა, იმიტომ რომ არა, ხოლმე ხოლმე რომ მნიშვნელობა დაგიდა. საბოლოოდ ისევ გამახსენდა რომ ანუ გადატანითი მნიშვნელობით როგორ შეიძლება ერთ შემთხვევაში ხატვას რაღაც დაეხაზა რა თავის და აი ბოლოს რა და ცეცხლი და ისევ ცეცხლი სახარებაში გეური მინიშნება ცეცხლის გამიბანებით და მოკლედ არ გეური მინიშნება და ისევ ესე მინიმალისტურად გადაწყდა ყველაფერი და მოხალოდა ხო და ეს ლექსი წარმოიდგინეთ, აი თუ ცხოვრებაში გვევადება ის აზრი რომ აი იმიტომ ასე ვამბობ, რომ ცხენია, მართლა როცა ვამბობდი რომ ვინმე სწორშენი არის ის მეფე მე წინდა თუ რაღაც და ქრისტე იყო დედამიწაზე და ჯვარზე და აზრზე ვაპარებ ხო ის გაგებაზე ვაპარებ ის არ დაფასებაზე ვაპარებ ის არ დაახვაზე ვაპარაკობ და საერთოდ რა აი მეახდება და საერთოდ მინაცრება ყველაფერი როცა ამ ფაქტს გავიხსენებ ხმა აღარ უნდა ამოვიღოთ საერთოდ ამიტომ აი ესეთი გროტესკულია რა თქმა უნდა სატირალია რა თქმა უნდა მაგრამ აი არ ვიცი რა თქვენთვის მომენდია რა თქმა უნდა ეს ამბავი თქვენ და როგორ გადაწყდება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა თქვენს გადაღიმებით ეს აი გითხარი მე ლექსებს ავწერ. ცუდად ნაშენებს ყველაფერს ვანგა. უმზევობაში მე ღრუბლებს გავწერ და ლოენგრინზე მადლობა ვაგნერ. ჯოჯოხეთიდან 3-4-ის გავლით ყველა არსებულ არსებას ვიცნობ. მრავალში ერთი, ცირეთში მრავლად. ვინც მემტერება სულ ყველას მომცრო. დიადო ამით ფრინველი ვხდები. სახელით გიცნობ, სახელით ტკბები. სადაც შენ ახარ, ნავიდან ვხდები. შენზე აღქმების ვაარსებ ტკბები. როგორ გიცავდნენ ბნელები ჭამდე, რომ უსუფთავ ხელებით ჭამდნენ.